ჩვენ ახლა ვიმყოფებით ახალ რეაბილიტირებულ უნივერსიტეტის ქუჩაზე, ეთჰომის მიერ აშენებულ კორპუსში მე-20 სართულზე, საიდანაც იშლება ფანტასტიკური ხედები. კუთხის ბინა 170 კვადრატი, სამი საძინებელი აქვს, ძალიან ბევრი საინტერესო რამ არის, რომელსაც პარალელურად მოგიყვებით და დავიწყოთ ჩვენ თუნდაც კონფიგურაციის ახსნით და სანამ კონფიგურაციაზე გადავიდოდეთ და დავიწყებდეთ ჰოლიდან ჩვენს მოგზაურობას, მინდა ვთქვა, რომ ყველა კედელი არის შეღებილი ანტიალერგიული კაპარულის საღებავით. Აი ეს ლამაზი ხაზები უკვე მიიღეს ეგრეთ წოდებული დაფრეზით, ამოჭრით და ყველა ოთახში შეგხვდება ეს ხაზები. რაც შეეხება კონფიგურაციას, ესეთი ლამაზი შემოსასვლელი სივრცე გვაქვს. დიდი ზომის სარკე და სარკეების მიმართულება ამბიჯს ხშირად აქვს გამოყენებული თავის ოთახებში და ბინებში. რაც შეეხება კონკრეტულად აი ამ სარკეს, ულამაზესია, გარდა იმისა, რომ სივრცის შეგრძნებას გაძლევს, ასევე მიმართულებას აძლევს აი ამ ლამაზ თაღოვან მომრგვალებას, რომელიც ასევე მიიღეს მესაკუთრემდე დიზაინერებმა ერთობლივი მუშაობის შედეგად. დიზაინერები იყვნენ ახალგაზრდა გოგოები, მარი ზურაბიშვილი და ქეთიპი ბილეიშვილი, რომლებთან ერთადაც შეიქმნა ეს სილამაზე. რაც შეეხება კონკრეტულად შემოსასვლელ სივრცეს, ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო აი ეს პატარა ეგრეთ წოდებული პუფია, როგორც კი ადამიანი ჩაცმას და გასვლას გადაწყვეტ, შეგიძლია აქ მოთავსდე, ჩაიწვა შენთვის განკუთვნილი ფეხსაცმელი და შემდეგ გაეშურო სამსახურისკენ. აქვე გვაქვს პატარა ძალიან ლამაზი მოგის ეგრეთ წოდებული საგასაღებე, ჩვენ ესე დავარქვით, თუმცა სხვა ბევრი ნივთის შენახვა შეუძლია. აქვე გვაქვს სათავსოები, კარადები. ხოლო ახლა ჩვენ გავაგრძელოთ ჩვენი მოგზაურობა აი ამ კორიდორისკენ. მარჯვენა მხარეს ჩვენ გვაქვს ერთი სველი წერტილი, აქაც ერთ-ერთი საინტერესო რაც არის. გარდა იმისა, რომ ყველაფერი ძალიან გემოვნებით არის და ძალიან მაღალი ხარისხით არის შესრულებული, ერთ-ერთი საინტერესო არის ისევ შუქით და ჭრდილებით მიღებული სილამაზე, როგორც არის მაგალითად აი ეს ფილა, რომელიც ამობურცული ზედაპირის არის, გვერდიდან ურტყავს პატარა განათება და შუქ ჭრდილს ქმნის, რომელსაც ძალიან ლამაზი ეფექტი აქვს. ასევე აქაც დიდი სარკე გვაქვს საშხაპე კაბინა და აქვე მინდა შეგახსენოთ ჩვენი სპონსორი ჯაუკენი, სარემონტო მასალების ყველაზე დიდი შოურუმის მქონე მთელ საქართველოში. ხოლო კიდევ ერთი რაც უნდა აღინიშნოს, ეს არის სახელურები. სისტემის ბრენდის, გარდა იმისა, რომ საკამაოდ მყარია და ხელში აი ძალიან კარგად ძის, ასევე არის მაგნიტური, კარგი დამცავი სისტემა აქვს და პლუს თვითონ კარიც ძალიან ლამაზია. აქეთ მხარეს გვაქვს ერთი საძინებელი და ყველა ოთახი არის ძალიან ნათელი, ძალიან მზიანი. ყველა ოთახს აქვს ძალიან დიდი აივნები, დაახლოებით 45 კვადრატია უკვე აივნების კვადრატულობა ჯამში. თითქმის ვერანდები შეიძლება დავარქვათ, საიდანაც იშლება ფანტასტიკური ხედი. აქ გვაქვს უკვე ყველაზე ნათელი საძინებელი ოთახი, ყველაზე ნათელი, იმიტომ რომ ორი ვიტრაჟი აქვს, კუთხის არის და აღმოსავლეთი, დასავლეთი, სამხრეთი, ჩრდილოეთი ყველა მხრიდან მზიშუქი შემოდის. აქ ისევე როგორც მთელ ბინაში გამოყენებულია პარკეტი, ინგლისური წყობის, უკოჟრო მუხის პარკეტია, რომელიც შერჩეული იყო ესე თითო-თითოდ და სპეციალურად ამ ბინისთვის არის განკუთვნილი. რაც შეეხება აი ამ საინტერესო გადაწყვეტას, მეტალის დაშვებულ ოთხკუთხა ფორმის უცნაურობას, ეს ჩანაფიქრში იყო საკიდი და პრინციპში ეხლა საკიდია, თუმცა მე ვფიქრობ ცოტა გრძელი მოუვიდათ. თუმცა მარტივად შეიძლება ამის გადაწყვეტა, გადაიჭრება და ნახევრამდე სჭირდება. სადღაც ნახევრამდე კარგი იქნება. თავიდან მე დავაკოს გვეგონა ტელევიზორის საკიდი, მაგრამ მე აღმოჩნდა, რომ ეგეთი ჩანაფიქრი ქონდა ამ ადამიანს. ეს გადაწყვეტა აქ იმიტომ არის, რომ კარადა ვერ მოთავსდა, არ ჩაეტია. ხო, კარადა არ ჩაეტია, ხო, უფრო პატარა გამოვიდოდა და ალბათ ესე ჯობდა ინტერიერის დიზაინში. რაც შეეხება რადიატორს, გარდა იმისა, რომ ძალიან ლამაზია და ორივე თაობის ადამიანს, ჩვენი თაობის და უფრო ხანშესულ ადამიანს მოეწონება, რადგან ძველათაც ესეთი რადიატორები იყო. გარდა მაგისა, ყოველ შემთხვევაში ჩვენი სუბიექტური აზრია, რომ ძალიან ლამაზი რადიატორია. გარდა ამისა, აქვს სისტემა, რომელიც სისტემითაც ამ ჭაკომინის შეუძლია ყველა ოთახში დაარეგულიროს ცალ-ცალკე ტემპერატურა, რაც ჩემი აზრით ძალიან საინტერესოა. თუ ადამიანს აქვს შესაძლებლობა აუცილებლად უნდა გამოიყენოს. აქვე გვაქვს კიდევ ერთი ლამაზი სარკე თავისი განათებით. ასევე ძალიან საინტერესო ფერია, თვითონ ეს კორიდორის ფერი, თითქოს მისტიური სამყაროსთვის არის განკუთვნილი და მარტივად მისახვედრიც არის, რომ ეს არის საძინებლების ზონა. ეხლა ჩვენ დაგვჭა
დიდი ზომის საძინებელი თავისუფალი წერტილით. იმის გათვალისწინებით, რომ შიდა საცხოვრებელი სივრცე არის 130 კვადრატი, შეიძლება ითქვას, რომ დიდი ზომის ბინა, ეს დამსახურება არის სარკეების, თეთრი ფერების, ამრეკლავი ნივთების, ეგრეთ წოდებული, და თუნდაც აი ამ პატარა სანათის, რომელიც ასევე სივრცეს შეგრძნებას გმატებს, გადაწყვეტილება მიიღეს, რომ აი აქ ყოფილიყო კარა და ამ კარადის გაგრძელებაც ყოფილიყო უკვე სარკე, აი სივრცეც გაიდიდებინათ. ლოგინი არის ბლანჩეს ფირმის და ბლანჩეს ფირმისვე არის დივანი და საერთოდ ეს ბრენდი გამოირჩევა შიდა დარბილების ხარისხით და ასევე მე-6 დონის ნაჭერია გამოყენებული, რაც არის უმაღლესი ხარისხი, შეიძლება ითქვას. აქვე გვაქვს საინტერესო გადაწყვეტილება, კუთხის კარა და რომელიც გარდა იმისა, რომ საერთოდ განათება კარგია შიგნით გარადაში, ასევე დამატებითი კომფორტი არის სენსორული განათება. ანუ მარტივად აღებ, ინთება განათება, დაკეტავ, იკეტება. ეს კუთხის გადაწყვეტილება კი აი ესე გამოიყურება. რამდენად პრაქტიკული ამას უკვე ახალი მესაკუთრე გადაწყვეტს, რომელიც $485,000 გახდება ამ ბინის მესაკუთრე და მერე ჩვენ დავიკომენტარებს, კარგი შენაძენი გააკეთა თუ არა. აქვე გვაქვს ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო სველი წერტილი. ამ სველი წერტილის უნიკალურობა გამოიხატება იმაში, რომ ეს ფილა, რომელიც სპეციალურად იტალიიდან არის ჩამოტანილი, 3 მეტრის იყო, დაიჭრა, აიწყო პატარ-პატარა დეკორებად და აიწყო ხელსაბანის ნიჟარად. ძალიან ლამაზია, უხდება ამ ყველაფერს, ზურმუხტისფერი, საკმაოდ ნათელი და დადებითი აურის შემოტანია სველ წერტილში. ერთადერთი, რასაც დავამატებდით, ეს არის აი აქ გამწვანება და ალბათ ესეც გემონების ამბავი, არა, უფრო არ ცხოვრების ამბავია, როცა ადამიანი ცხოვრობს, უკვე რაღაცებს შემატებს. ახლა კი გადავინაცვლოთ მისაღებს სივრცეში, რომელიც ალბათ ყველას გაინტერესებთ, როგორ მოაწყო ამ ადამიანმა. ისე საინტერესო იქნება ჩვენი გამომწერების აზრი, მე მაგალითად ძალიან მომწონს, როცა კორიდორს სხვადასხვაფრად ღებავენ და თითქოს მიმართულებას გაძლევს ადამიანი, რომ იქით არის საძინებლების ზონა. ამისთვის საჭირო რომ დააკომენტაროთ, არ დაგეზაროთ და თქვენი აზრიც გაგვიზიაროთ. ამ ოთახს რაც შეეხება, ეს არის კვადრატნახევრიანი ოთახი, სამრეცხაო, სადაც არის სარიცხი მანქანა, საშრობი, რამოდენიმე თარო, კარა და შესანახი პატარ-პატარა წვრილმანი ნივთების, ხოლო აქეთ სივრცეში გვაქვს ერთ-ერთი ყველაზე ნათელი და მზიანი მისაღები ოთახი. ეს არის დამსახურება იმის, რომ ჩვენ ვართ მე-20 სართულზე, აქვს ამას 3 უდიდესი ვიტრაჟი, საიდანაც მზის შუქი უხვად შემოდის. ერთ-ერთი საინტერესო, რაც აუცილებლად უნდა აღინიშნოს, ეს არის კედლები. ეს კედლები არის სრულად მონოლითი. ანუ მეზობლებთან ჩვენ არავითარი ბლოკის კედლები და მერე გალესვა არ დაგვჭირდა. თვითონ მშენებლება გადაწყვიტეს დაექირავებინათ ანაგი სამშენებლო კომპანიამ მთლიანად ჩამოასხა მონოლითური კარკასი სამეზობლოსთვის, ეგრეთ წოდებული მზიდი კედლები და აქედან გამომდინარე არც ხმაური, არც არაფერი ზედმეტი ხმა არც საძინებელში და არც ამ ზონაში ჩვენ არ გვაწუხებს. საინტერესო არის აი ესეთი ზედაპირის მქონე სავარძელი, რომელიც თითქოს ჩვენ დაგვყვება, ძალიან ბევრ გადაღებას შევხვდით. ესე იგი, ადამიანებს აინტერესებთ და მოწონთ ეს ყველაფერი. ეს სივრცე არის დასვენებისთვის, მუსიკის მოსმენისთვის და მავნე-ჩვევაც არ დაგვაუწყდეს ადამიანის ტელეფონთან კონტაქტის და ამისთვის ადამიანმა მოიფიქრა ინტეგრირებული ლეგრანდის ფირმის აი ესეთი ჩამხდელი, რომელიც არც თუ ისე სწრაფია. აქვე შეგიძლიათ დატენოთ ტელეფონი და მიიღოთ სიამონება. ჩვენ ახლა გადავინაცვლოთ და შევამოწმოთ ეს დივანი. და დივანი, რომელიც ვახსენეთ, რომ არის ძალიან მაღალი ხარისხის და არის ძალიან კომფორტული. თუმცა ვფიქრობ, აი ამ გადმოსახედიდან 15-20 კვადრატით მეტი რო ყოფილიყო ეს მისაღების ზონა, ალბათ უფრო ნაკლებად გადატვირთული იქნებოდა. მით უმეტეს დივანს და ტელევიზორს შორის მანძილი საკმაოდ პატარაა. მაგრამ ძალიან ლამაზია აი ეს ხედი, რაზეც ვერაფერს ვერ ვიტყვით, ალუმინის ვიტრაჟები. აქვე გვაქვს 2 საქვაბე, ერთი აი ამ სივრცეში, მეორე საძინებლიდან, იქ არის ცენტრალური გათბობის ქვაბი დაყენებული, აქ არის კონდიციონერისთვის გაკუთვნილი აგრეგატი და რაღაც ნივთები, რომელიც არ გინდა რომ სახლში იყოს. გადავინაცვლოთ ჩვენ აი აქეთ სივრცეში. 6 ადამიანზე განკუთვნილი მაგიდა, სალოტის ფირმის სკამები, რომელიც ყოველთვის ძალიან რბილია და ყოველთვის ძალიან კომფორტული, ყოველ შემთხვევაში რისთვისაც არის განკუთვნილი, იმისთვის არის ულამაზესი. მაგიდა, რომელიც ასევე საკმაოდ ლამაზი ფორმის არის და აქვე თითქოს ეს ნაწილი უნდა ამოვიდეს, ეგეთი შეგრძნება მიჩნდება, ან უნდა დატრიალდეს
თუმცა არა, როგორც არის ეგრე. ეს ნაწილი მართლაც დატრიალებულია თვითონ აი დიზაინში ესეა მობრუნებული. გვერდულად არის მობრუნებული და ძალიან ლამაზია. იქნებ ტრიალებს კიდევაც. არა. ეს ხაზები წინ მიდის და ეს გვერდზეა. თუმცა რამოდენიმე მეგობარს გააკვირვებ. და მოგის სპეციალურად იტალიიდან ჩამოტანილი ულამაზესი თარო თავისი შუშებით, რომელიც მართლა გამოირჩევა და მართლა დეკორის ფუნქციასაც ასრულებს და გარდა იმისა, რომ თვითონაც დეკორია, პატარ-პატარა დეკორების მოთავსებაც შეგიძლია და წეგან გამოგჩა გვეხსენებინა, მაგრამ ვაკოს არ გამორჩება, დარწმუნებული ვარ. მოგის აი ეს ლამაზი ყავის მაგიდები, რომელიც მართლა გამორჩეულია ასევე. რაც შეეხება ბარის სკამებს, მე და ვაკო ვჭობდით, სანამ გავტესტავდით, იმაზე უფრო რბილია ვიდრე ჩვენ გვეგონა და თქვენ გეგონებათ, მაგრამ იმაზე უფრო უხეშია ვიდრე რეალურად უნდა იყოს ბარის სკამი. არ ვიცი ამდენად კარგად ჩამოვაყალიბე, თუმცა მგონია რომ ზუსტად ეგრეა. ეს ზედაპირი კუნძული ეგრეთ წოდებული, ესეც იმ სერიიდან არის, წეღა რო ვახსენეთ. იტალიდან ჩამოტანილი ფილა, რომელიც დაამუშავეს და ისეთი ლამაზი ზედაპირი შექმნეს, როგორც სულ წერტილში იყო, ასევე ძალიან ლამაზი ზედაპირია. მე მაგალითად ვერ განვასხვავებ იმ ორივე ძალიან მომწონს. აქვე გვაქვს ეგრეთ წოდებული გრეიდერი, რომელიც აუცილებელია, რომ დააკუცმაცოს თქვენთვის ნახევარი საქმე გააკეთოს მარტივად რო ვთქვათ. ეს კი ვიცით რაც არის და აქეთ სივრცეში უნდა გადმოვიდეთ და ვთქვათ ერთი საინტერესო რამ. ეს არის დაშპონილი ზედაპირი, რომელიც მე და ვაკო წეღან ვფიქრობდით და ჩვენი აზრია ყოველ შემთხვევაში, თქვენი აზრით საინტერესო იქნება რომ დააკომენტაროთ. ვფიქრობთ რომ უფრო აუბრალოებს აი ამ ვიზუალს. ძალიან ლამაზია, ძალიან ორიგინალურია თავის სახელურებთან ერთად, რომელიც ჩვენ პრინციპში არსად არ შევხვედრია ჩვენ გადაცემებში, მაგრამ ვფიქრობთ რომ რაღაც უკეთესი შეიძლებოდა. ჩვენი ესეთი მოსაზრება ოდნავ ალბათ ღიაფერი. ოდნავ უფრო ღიაფერიც, ხო, აი ამ ყველაფერს რაღაცნაირად რომ უფრო კონტრასტულიც რო ყოფილიყო ალბათ. მაგრამ ძალიან საინტერესოა აი ეს სარკე, რომელიც ასევე ჩვენ ერთადერთ გადაცემაში შევხვდა ისიც სხვა წერტილში, წინა გადაცემის, მაგრამ სამზარეულოს ნაწილში არ შევხვედრია და ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო გადაწყვეტილება, ასევე საინტერესო გადაწყვეტილება არის ის, რომ თვითონ გამწოვის დიამეტრი არის დაახლოებით აი აქამდე. ანუ ადამიანს შეეძლოთ, რომ აი ესეთი პატარა რაღაც გაეკეთებინათ, მაგრამ მე იფიქრეს, რომ ესეთი ფართე უფრო იქნებოდა ლამაზი, უფრო ვიწროც შეიძლებოდა და ესე დატოვეს შეწეული გამწოვისთვის პატარა კუნძული. აქვე საინტერესო გადაწყვეტა არის აი ეს კიდე სენსორული განათება, რომელიც ერთხელ კიდევ გვანახეთ. დარწმუნებული ვარ, რომელიც დარწმუნებული ვარ, რომ საღამოს იქნება სასწაული გარემოს შემქმნელი, შეგიძლია ყველა შუქი ჩააქრო და შუქები არის n რაოდენობით, მით უმეტეს ლამაზი განათებებია, სხვადასხვა მიმართულებით შეგიძლიათ გამოიყენოთ ეს ყველაფერი. ნუ ჭურჭლის სარეცხი მანქანა ინტეგრირებული ტეკას ფირმის არის აქ ყველაფერი. მაგრამ ერთ-ერთი საინტერესო ალბათ ვერანდებიდან ხედები და ვერანდების გამოყენება. ვერანდები არის წეღან რო ვახსენეთ 45 კვადრატი. ყველა ოთახს აქვს თავისი ვერანდა, ყველა ოთახს აქვს განსხვავებული ხედი და საერთოდ ცოტა მინუსად ვთვლი, როდესაც დიდი აივანი აქვს, მით უმეტეს 4 სხვადასხვა. მე არ ვამბობ იმას, რომ ვერანდა შეიძლება ადამიანმა არ გამოიყენო, მაგრამ აი ვიღაცას რო უთხრა რომ 4 დიდი აივანი მაქვს, გეტყვის რომ შეიძლება 3 ვერ გამოიყენოთ. თუმცა ამ 4 ვერანდის მთელი მუღამი ის არის, რომ ყველა ვერანდიდან გაქვს განსხვავებული ხედი. მაგალითად ეხლა თოვს და შემიძლია ამ ხედით მივიღოს სიამოვნება, წეღან რომელი ხედიც იყო ის კი გაჩვენეთ, თუმცა ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო მაინც აი ეს ნაწილია, ალბათ დამაკავშირებელი ერთმანეთთან, ყველა საძინებლიდან აქვს წვდომა და შეიძლება ამ სივრცეების ცალ-ცალკე ათვისებად. ჩემთვის ყოველ შემთხვევაში ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ლამაზი ხედის მქონე, ერთ-ერთი ყველაზე დაცული იმ კუთხით, რომ წინა არაფერია, ისეთი არ აგიშენდება, რაც შენ ხედს დაგიმალავს. მეტნაკლებად არის იმის ალბათობა, რომ წინ რაღაცა აშენდეს, მაგრამ კოეფიციენტიდან გამომდინარე, ეხლა მე-20 სართულს ვერ აცდება. ვიზუალურად ძალიან ლამაზი კორპუსია, ასევე ძალიან ლამაზი ინტერიერის დიზაინია და ფიქრობ, საინტერესო იქნება
იმ ადამიანის აზრი, ვინც ამ ბინის შეძენას გადაწყვეტს და მე თუ გაგვიზიარებს, კარგი იქნება. ამისთვის დაალაიქეთ ჩვენი არხი, გამოიწერეთ, დააწექით ზარისგილაკს და არ დაგაუწყდეს ჩვენი სპონსორი, რომელიც გვერდში გვიდგას. ეს არის ჯაოკენი, სარემონტო მასალების ყველაზე დიდი შოურუმის ფლობელი. დროებით.